იმედის მაუწყებლობის განახლება იმ პირობების შესრულებაზეა დამოკიდებული, რომელსაც ხელისუფლება არხის მფლობელებს უყენებს. ფინანსური დოკუმენტაციის წარდგენის გარდა მოთხოვნებში ჟურნალისტური ეთიკის ნორმების დაცვაც შედის. თუმცა ეს პირობები იმედის ხელმძღვანელობისთვის ულტიმატუმის ტოლფასია. ახლა პასუხს შეერთებული შტატების ხელისუფლებიდან ელოდება ამ გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული, როდის გავა ეთერში იმედის გადაცემები. ხელისუფლება იმედის მაუწყებლობის აღსადგენად სამ პირობას აყენებს. ამ მოთხოვნებზე პასუხს მთავრობა კვირის ბოლომდე უკვე ნიუზკორპისგან ელოდება. ხელისუფლება იმედისგან ფინანსური დოკუმენტების გამჭვირვალობას, კომპანიის მფლობელის და მართვის უფლებების დაზუსტებას, ჟურნალისტური ეთიკისა და პროფესიული სტანდარტების დაცვას ითხოვს. მოთხოვნები მთავრობის ხტომაზე უშიშროების საბჭოს მდივანმა კახალომაიამ ჩამოაყალიბა. საქართველოს მთავრობას არ დაუყენებია საკითხი, გაიხსნება თუ არა. რა თქმა უნდა გაიხსნება, ოღონდ ამ გახსნას თან უნდა ახლდეს იმ პირობების დაცვა, ფინანსური, მართლობითი და ეთიკური პირობების დაცვა, რომელიც სავალდებულოა ყველა მედიისთვის შესასრულებლად საქართველოშიც და მსოფლიოს ნებისმიერ ცივილიზებულ ქვეყანაში. შესაძლოა იქ რაღაც მატერიალური ზარალი მიადგა იმ მომენტში იმედს, ამაზე ჩვენ ვუთხარით, რომ ზარალი იქნება ანაზღაურებული. იმედის პოლიტიკური პროგრამების დირექტორისათვის ეს პირობები ულტიმატუმის ტოლფასია. როდესაც საუბარი არის ტელევიზიაში ფაქტობრივად საკადრო ცვლილებების, საქართველოს ხელისუფლების შეხედულების შესაბამისად გატარებაზე, სხვა არაფერია თუ არა ულტიმატუმი და ზეწოლა ნიუს კორპორაციაზე, რათა მათი სიმპათია ანტიპათიის მიხედვით ესა თუ ის ჟურნალისტი, ესა თუ ის რედაქტორი ან სხვა რომელიმე პროფესიის მქონე ადამიანი ტელეკომპანიაში წავიდეს სამსახურიდან. იმედის თანამშრომლებს ეს მოთხოვნები რამდენიმე დღის წინ ნიუზკორპის ვიცე-პრეზიდენტმა გააცნო. მარტინ პოპადური თბილისში ახალი პრემიერ-მინისტრისა და ძველი ბიზნეს პარტნიორის მოწვევით იმყოფებოდა. პირობა პოლიტიკაში ჩართულმა ჟურნალისტებმა ტელესივრცე დატოვონ, მასაც წაუყენეს. დავაფიქსირეთ ჩვენი სურვილი, რომ ის ჟურნალისტები, რომლებიც პოლიტიკაში წავიდნენ ან მიდიან ან დიდი ხანია პოლიტიკაში ასპარეზობენ, ალბათ არ არის სწორედ და მიზან შეწამული, რომ ისინი ამავდროულად ჟურნალისტურ საქმიანობას ეწეოდნენ, მათ შორის იმას. ყველა ჟურნალისტი არის პოლიტიკურ პროცესებში ჩართული, ამა თუ იმის, როდესაც ის აშუქებს ამა თუ იმ მოვლენას. ტელევიზიაში, რომელსაც პრემიერ-მინისტრი, რომელსაც ესოდენ ინტელექტუალური ღიმილი გააჩნია, აკონტროლებს და რომელსაც უშიშროების საბჭოს მდივანი აკონტროლებს, ჩემინებით არ გავჩერდები, სულ რომ რაღაც კულტურაზე მიწევდეს მუშაობა, თქვათ, ან სელაპებზე ვაკეთო რეპორტაჟი ავსტრალიიდან. ხელისუფლება ნიუზკორპისგან პასუხებთან ერთად ფინანსურ დოკუმენტაციასაც ელოდება. უშიშროების საბჭოს ეჭვს იწვევს კონტრაქტი, რომლის თანახმადაც იმედის ერთწლიანი მართვის უფლება ამერიკულ მხარეს $3,500 გადაეცა. $3,500 ჩემთვის ეს კითხვა არ არის იმდენად აქტუალური, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეს $3,500 არის უბრალოდ სიმბოლური თანხა, რომელიც წერია ხელშეკრულებაში. ასეთი ხელშეკრულებები ძალიან ხშირია, როცა $1-ზე თანხმდებიან ხოლმე, ეს არის სიმბოლური თანხა. ნიუზკორპს თხოვეთ, რომ ეჩვენებინათ ჩვენთვის ნებისმიერი სახის კონტრაქტები და სხვა დოკუმენტები არსებული სხვადასხვა აქციონერს შორის. და ეს გავაკეთეთ პირველ რიგში იმისათვის, რომ გაგვეგო მაინც, მინიმუმ გაგვეგო, თუ როგორია სინამდვილეში აქციონერთა სტრუქტურა. ნიუზკორპი უკვე წილის მფლობელია, უკვე აქციონერია. ეს ქართული სარეესტრო და ასე შემდეგ მონაცემებით არ დასტურდება. მოვლენების განვითარებას პირველ რიგში იმედის თანამშრომლები და ჟურნალისტები ელოდებიან. ბურთი ნიუზკორპის მოედანზე უკვე ნასროლია ხელისუფლების მხრიდან. ეხლა არის ყველასთვის მნიშვნელოვანი, თუ რა პასუხი იქნება ნიუზკორპის მხრიდან გაცემული ხელისუფლების შეკითხვებზე და გაიზიარებენ თუ არა ნიუზკორპის ხელმძღვანელები იმ მოთხოვნებს, რომელსაც აყენებს საქართველოს ხელისუფლება. ნიუზკორპის წარმომადგენლები ამჟამად სათაო ოფისში იმყოფებიან. პირველ რიგში მათ ურთიერთობების გარკვევა არხის მფლობელთან, ბადრი პატარკაციშვილთან მოუწევთ.